გასაგული ავტომანქანები ვოლგა მოსკვიჩი ჟიგული გავდაცებას და ჯგუფი დაკავებულია სამ მარიერე ერთიანდება ინა მარკის ძებნა გრძელდება რომელია ის რომ აქვს დირბე შემოაქვს ინა მარკები და სიგნალიზაციას არუკეთებს დანარჩენება აღიარეს შემოაქვს ინა მარკები და სიგნალიზაციას არუკეთებს რომელი ინა მარკა მერსედესი არა ზინგე შეჩერჩერო როდისებო საგერო მასია სიგნალიზაციას არუკეთებს აკავებული ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებიც სახელმწიფო ოპერის თეატრის წინ ღამის სამ საათზე მამაღლავ ღეროდნენ. მათ მოუწოდეს წესრიგის საკითხი, მაგრამ უფრო ხულიგნურად დაიწყეს სიმღერა. მეთქვე, ზემდება ჯამასპიშვილმა. ჯამასპიშვილს ვენ არა, ვიმეთე. ჯამასპიშვილის აზრით სიმღერა თუ ხულიგნობა, ცეკვა ალბათ ბანდიტიზმი. ალბათ ეს ცნობები არიან? ია ხუბრო. შემოიმაიკა. ახლა. აბა, ჩფარა. Ayo
Öncelik işleri kaldı. Sen kaldı, hoşçakalığa bakar. Benim arzı, onları tutar. Tüm aynı sana bak, aynı da kavalim de. Kamu valim, sonları yok. Bu bunu ben istiyorum. Hayda, ne olayım? Tamam, maksatsız. Gel, şimdi ne olayım? Sonra bir daha. Ora, hodi ya. Estağla, sadece kötümeşi var. Ara da magazin kaçırtma baba, da sateliye var ha!